საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია თანამდებობიდან გადადგა. Მან მიზეზად მართველგულთან კონკრეტულ თემაზე, კერძოდ ნიკამელიას დაკავების საკითხზე შეუთანხმებლობა დაასახელა. Ახალი პრემიერის კანდიდატურა უკვე ცნობილია. Ქვეყნის მთავრობას უკვე მეორედ ირაკლი ღარიბაშვილი ჩაიბარებს, რომელსაც რამდენიმე წლის განმავლობაში ეკავა აღნიშნული თანამდებობა. Თუ როგორ აფასებს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ცვლილებებს ზესტაფონის მოსახლეობა, ამის გასარკვევად ქუჩაში შემთხვევითობის პრინციპით გამოკითხვა ჩავატარეთ. საუკეთესო იქნება თუ დაიწყება ყველაფერი საქართველოში და დალაგდებიან. მე მგონი მართალია. Ну, გადადგა. Სწორად გააკეთა ყველაფერი. ჩემი აზრით. როგორ აისახებეთ ეს თوار დამთავრდა ბოლო-ბოლო და მაგათ თوار მეიგონეს რამე და მაგენი არ წევიდნენ ეს ქვეყანა წავაუყარ. ეს ამერიკას დაგვანებებს აავს, ეს ევროპას და დავრჩებით რუსეთთან. Да русс тут на ჩვენი რა ჩაზირვა ბოლომდის და ჩვენთან ისე რაღაცა მონებად ყოფნა მაგას ვინ ვერ ხდება ჩემი აზრით არ იყო სწორი გადაწყვეტილება და უკეთესი იქნებოდა თუ დარჩებოდა კარგი პრემიერი იყო მე იმას ვფიქრობ რომ გახარი ამ მომენტში არ უნდა გადამდგარიყო იმიტომ რომ ეს თავის დაწყებული საქმე ბოლომდე უნდა მიეყვანა აუცილებლად ეს უკვე სულ სხვა რაღაცაზე მეტყველებს იმიტომ არ ვამბობ რომ მე პოლიტიკოსი ვარ უბრალოდ იმიტომ ვამბობ რომ ყველა ხედავს ამას რაც მდგომარეობაც არ და ეს არ შეიძლება ასე ყოფილიყო არანაირად არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ პოლიტიკა ისეთი რაღაცა არის, რომ ხალხი ყველა იმაზე ვარ დამოკიდებული, რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ვიჭკლიტებით ჩვენ დაბალი ფენის ხალხი, ვიდრე მაგ თავრობის ხალხი. ეგენი არ ფიქრობენ იმას, რომ ჩვენ როგორ გვიჭირს, რა გვიჭირს. ეგ თავისთავად შველის და ჩვენ ვინ გვიშველის, მე არ ვიცი. რა მდგომარეობა იქნება. ახლანდელი თაობა ძალიან მეწოდება ამ პოლიტიკოსების ხელში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ალბათობა არის რომ შეასკდებიან ერთმანეთს და იქნება რაღაც დიდი უბედურება. რაც ხდები ახლა მე აზრს ვერ ვხედავ ვერაფერს შევდები. ძალიან დიდი უაზრობა რა. ჩემი აზრით ერთია სულ ყველა აბსოლუტურად. ერთი ნაგავია რა მთელი პოლიტიკა. დიდი ნაგავია. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ასათვისებელი 822000 ლარი, მოსწავლეთა ტრანსპორტირებისთვის გამოყოფილი თანხა, პლუს გასული წლის საბიუჯეტო ნაშთი, რომლის ოდენობაც 1.600.000 ლარს შეადგენს. ამ თანხების მთავარ ფინანსურ დოკუმენტში გასაწერად ზესტაფონის საკრებულო მორიგი საბიუჯეტო ცვლილება დაამტკიცა. 1.600.000 ლარია შაშანდელი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა, ეს იმიტომ რომ პანდემიის გამო ზოგიერთი შემოსავლები ვერ შემოვიდა დროულად, მაგრამ შემოვიდა წლის ბოლოს, ამიტომ დარჩა ეს ნახა გაუნაწილებელი, თუმცა ეხლა ძირითადად ეს ნახა გადავანაწილეთ სხვადასხვა ადმინისტრაციულ ერთეულებში, ძირითადად ბაღებში და სკოლებში არის ძალიან დიდი წლის პრობლემა. ის ჭები, რომლებიც აქამდე არსებობდა, ვეღარ აკმაყოფილებს უკვე და ძალიან ბევრი ჭა დაშრა, ამიტომ გადავდივართ არტეზიული ჭების შეგაკეთებაზე, ასე რომ ვთქვა და ძირითადად თანხა გაწერილია ანტეზიულ ჭებზე, როგორც თქვი სკოლებისთვის და ბაღებისთვის, ასევე ქალაქში ორმოული დამუშავებისთვის. ახლა ჩვენ გვაქვს მართალია მომზადებული ქალაქის ძირითადი ქუჩების რეაბილიტაციის პროექტები, მაგრამ გამომდინარე რეკიდან წელს იწყება წყლის რეაბილიტაციის პროექტი, რომელზედაც ფაქტიურად ქალაქის ყველა ქუჩაზე უნდა მოხდეს სამუშაოები ჩატარება და ქუჩების გადათხრა. ამიტომ არ გვინდა რომ დავაგოთ ახალი ასფალტი თავისთავად ის დაზიანდება. ამიტომ იძულებული ვართ წელსაც შევაკეთოთ. როდესაც წყლის რეაბილიტაცია მოხდება, ამის შემდეგ უკვე კაპიტალურ რეაბილიტაციას ჩაუტარებთ ქალაქის ქუჩებს. 2021 წლის პროგრამული ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის მოსმენამდე დეპუტატებმა კიდევ რამდენიმე საკითხი განიხილეს. მათ შორის ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ფაქტზე გამოწერილი საჯარი მოქვითრის, საჯარო გამოქვეყნების წესი, მუნიციპალიტეტის ბალანსი არსებული მოძრავი ქონების პრივატიზების ნუსხა და გეგმა. ასევე ცვლილება შევიდა მერიის საშტატო ნუსხასა და თანამდებობრივი სარგოების დადგენილებაში. რაც შეეხება დღის წესრიგის ბოლო მეხუთე საკითხს, დეპუტატებმა აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ გაწეული მუშაობა გასული წლის მონაცემების მიხედვით დადებითად შეაფასეს. როგორ შეფასდა 2020 წლის დადებითად შეფასდა. შესრულების მიხედვით ობიექტური ბიზნესები ასე როგორც ერთი კომპონენტის შეუთვლობის და საკრებულო მოისმინა 2020 წლის შესრულებული ბიუჯეტი და ერთხმად მიღებული იქნა დადებითად 2020 წლის განხორციელებული ბიუჯეტი.
აღნიშნული იქნა პროექტები, პროგრამები, რომელიც ყველა 99%-ით იქნა შესრულებული. ცნობისთვის, გასული წლის ესტაპონის ბიუჯეტის მოცულობა 25 მილიონი შეადგინა. კათარზისის ბენეფიციარები აგრძელებენ მათთვის გამოყოფილი დახმარების მიღებას. პანდემიიდან გამომდინარე ბენეფიციარები შენობაში აღარ იკრიბებიან, რათა მათი ჯანმრთელობა დაცული იყოს. საკვების მიღებას ახლა ღია სივრცეში რიგში დგომით ელოდებიან. მე მგონია დღეს ყველა სჭირდება ეს დახმარება, იმიტომ რომ მე არ მინახია ჯერ ისეთი ადამიანი, რომ იყოს კმაყოფილი რა ამ ცხოვრებით, ამ წუთში. ხო და იქნება გამოკეთდება კაცო, ასე იქნება, აბა. მე ყველაფერს ვღებულობ. თავის დროზე მართლა ყველაფერს ვღებულობ. ეს ხალხი სახშიც მოდიოდნენ. მოქონდათ პროდუქტები და ახლა ეს რო შეიქმნა, მოთაცე შინიათ, ყველაფერს გვეშინია დღეს უკვე. ჯახანა ის გამოწონით ბრძანებდა, რომ ჩვენ თუ საღა უკეთესი არა, რომ ჩვენ იქიდან ვიღებდეთ საჭმეას, კი მართალია, მაგრამ არა ამასაც მე რა, მე ამაზე არ ვარ უმადური. აქედან დაჩუდათ გვემსახურებიან და ძალიან დიდ პატივს გვცემენ. და ჩვენ არაფერი არ გვაკლიან ხალხები, ერთი მადლობის მეტი რა უნდა ვთქვა. მიუხედავად არსებული სიტუაციისა, კათარზისში აცხადებენ, რომ ბენეფიციარების დახმარებას ყველანაირად ცდილობენ. იქნება საკვები პროდუქტი თუ გათბობისთვის საჭირო შეშა. ზამთარი ყოველთვის ჭირვეულია ჩვენი ორგანიზაციისთვის, მაგრამ ფეროშანოდოფთა ქარხნის დირექტორის ბატონ ვასილ ველიციანის მათი ადგილობრივი ხელმძღვანელობის მიერ ჩვენ ყოველთვის თანადგომას ვქნობთ და ეხლაც ამ ზამთრის პერიოდში მათ აი ერთი თვის წინ მოგვიტანეს შეშა, რომელიც დავარიგეთ ბენეფიციერებზე, ვინ სარგებლობს შეშის ღუმელით. და სახლში ერთ სიტყვით ნორმალური გარემო აქვთ, მაგრამ ამ პანდემიამ, რომელმაც ყველანაირად დააზარალა მსოფლიო, ჩვენც რაღაც ესეთი უარყოფითი მხარეები გვიჩვენა. რამდენადაც რეგულაციის მიხედვით ვერ შემოყავს ხალხი შენობის შიგნით, სადაც სითბოა სიმყუდროვეა, მაგრამ არის გავრცელების შიში. ამიტომ მათ შიგნი ვერ შემოყავს და იძულებული ვართ მივაწოდოთ ფანჯრიდან თავიანთვის განკუთვნილი ულუფა. შეხედეთ დღეს როგორ ხდება ეს პროცესი. უხერხულებას ქმნის ის, რომ სიცივეში აი მათ უწევთ რიგში დგომა, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ სწრაფად გავიდეს ეს რიგები და ხალხი არ გაცივდეს, ან რაიმე პრობლემები არ შეექმნას. ჰუმანიტარული კავშირი კათარზისი 2002 წლიდან არსებობს და ეხმარება მათ, ვისაც ყველაზე მეტად აქვს ამის საჭიროება. კათარზისი დღემდე შემოწირულობის ხარჯზე ფუნქციონირებს და ამ დროისთვის 100-ზე მეტ ადამიანს ემსახურება. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ზვია ჩალამბერიძემ თერჯოლის მერთან და საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად თერჯოლაში მცხოვრებ ორ სოციალურ დაუცველ ოჯახს საცხოვრებელი სახლი გადასცა. წარმატებით ხორციელდება თერჯოლის მუნიციპალიტეტის მერიის და საკრებულოს ერთობლივი პროექტი. დღევანდელ დღეს ჩვენ გადავეცით ორ ოჯახს ახალი აშენებული სახლი. პროექტი გრძელდება და წელსაც და მომავალ წელსაც კიდევ ახალი სახლები დაემატება თერჯოლის მუნიციპალიტეტს და გადაეცემა მოსახლეობას, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება, და იმერეთშიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ხორციელდება მსგავსი თანადაფინანსებით სახლების მშენებლობა, რასაც რა თქმა უნდა მომავალშიც გავაგრძელებთ. წარმატებით გრძელდება თერჯოლის მუნიციპალიტეტში თერჯოლის მერიისა და საკრებულოს მიერ განხორციელებული პროექტი სახლების აშენებამ. წელს ავაშენეთ 3 სახლი. დღეს ბატონის ზვიადი ბრძანდებოდა და ორ ოჯახს გადავეცით გასაღები. საზეიმოდ კიდევ ვაგრძელებთ თავისთავად ამ პროექტს. ჩემი ინიციატივით 2 სახლი კიდევ დავამატეთ და ანუ 2021 წელში 5 სახლს ავაშენებთ თერჯოლის მოსახლეობას. ძიმე საყოფაცხოვრებო პირობების მქონე ოჯახები ამიერიდან ახალ სახლებში იცხოვრებენ. 19 წლიდან ალბათ დავიწყებ, რომ იმ სახლში ვცხოვრობდი, როგორც ნახეთ, და ძალიან გვიჭირდა, ასე ვთქვათ. მე გარკვეული მიზეზების გამო და რაღაც ბებო მუშაობდა, მე ვსწავლობდი, ჩავაბარე უმაღლესში და ეს სახლის, ამ სახლის მშენებლობა რომ დაიწყეს, ისე გამიხარდა. მე რო რა ვიცი, ანუ აქ არ ცხოვრობ, თბილისში ვარ, მაგრამ ბებო რო ამ სახლში იქნება, გარეთ გავა, თავის რაღაცა ექნება და საკუთარი ექნება,
ისე მიხაროდა და სისუფთავესაც და იმასაც ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ ეხა მითუმეტეს კომფორტი ყველაზე პირველი არის ადამიანისთვის და ძალიან დიდი მადლობა პირიქით მერიასაც გამგეობასაც ყველას დიდი მადლობა ძალიან დიდი რომ ესეთ სახლი აგვიშენეს და იქით ახლა იმდენი გეგმები მაქვს ამ სახლთან დაკავშირებით რომ არ ვიცი ჯერ რომლით დავიწყო მართლა არ ვიცი ეზოს მიუხედავ სახლს მიუხედავ ალბათ უფრო სახლი დავიწყებ იმიტომ რომ ბევრი რამე მინდა რომ ჩემებურად გადავაკეთო და გამომივიდეს ეგრეთ წოდებულად და რა ვიცი ნახოთ იმედი ყველაფერი კარგად იქნება ჩხარსა და ქვედა სიმონეთში მცხოვრები პირებისთვის სახლები თერჯოლის მერიის სოციალური პროგრამის სახლდაზიანების ფარგლებში აშენდა პანდემიის გამო რიკოტის პროექტის დასრულების ვადამ ერთი წლით გადაიწია. იმის მიუხედავად, რომ სამშენებლო სამუშაოები არ შეჩერებულა. როგორც ქვეყნის პირველი ვიცე-პრემიერი მაია ცქეტიშვილი ამბობს, სამი მონაკვეთის მშენებლობა შემდგომი წლისთვის დასრულდება. შორაპანი არ გვეთას, მონაკვეთის კი 2023 წლისთვის. რიკოტის მონაკვეთის ვადებთან დაკავშირებით, ესე იგი სამი მონაკვეთის დასრულების ვადა არის დაგეგმილი 2022 წლისთვის. მაშინ როდესაც ბოლო მონაკვეთი ეს არის უკვე შორაპანი არგვეთას მონაკვეთის დასრულების ვადა არის 2023 წელი. რა თქმა უნდა, პანდემია მიმოქმედა ამ პროექტზე, მიუხედავად იმისა, რომ უშუალოდ პროექტზე სამშენებლო სამუშაოები ასეთი დღით არ შეჩერებულა, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც მოგეხსენებათ, რომ ასევე ჩინური კომპანიები მუშაობენ ამ მონაკვეთებზე და სამწუხაროდ ჩინური პერსონალის ჩამოსვლა იყო ერთ-ერთი პრობლემური საკითხი, რომელიც 2020 წლის დასაწყისში ვერ მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ უკვე ჩინეთში იყო პანდემია და ჯერ კიდევ საქართველოში ჩვენ ამას არ გრძნობდით, მაგრამ პრობლემები, რა თქმა უნდა, კომპანიებს ჰქონდა. აქედან გამომდინარე გარკვეული ვადების შეცვლა მოგვიწია და შესაბამისად ნაცვლად 21-22 წლისა ეს არის 22-23 წელი. თუმცა აქაც მინდა აღვნიშნო, რომ ასე გზის დაპროექტება და მშენებლობა არის მოწყობილი იმ გვარად რომ იყოს შესაძლებელი ეტაპობრივად ექსპლუატაციაში შეყვანა ყველა მონაკვეთის რომელიც იქნება მზად ასე რომ უკვე მომდევნო წლიდან ჩვენ გვექნება საშუალება განახლებული რიკოტის მონაკვეთებით დიმსაზოს.